მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დილის შოუ და ანატომია კვლავ გაერთიანებული ფორმატით აგრძელებს თქვენთვის მუშაობას. მოწოდება დარჩი სახლში, რა საკვირველია ძალაშია და ის თქვენს ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას ემსახურება. ჩვენ კი მუშაობთ იმისთვის, რომ თქვენ მაქსიმალურად ინფორმირებულები იყოთ იმ მდგომარეობის შესახებ, რომელიც ყოველდღიურად და ყოველწამიერად იცვლება. ზუსტად ერთი თვე გავიდა, რაც საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. 21 მარტს კი ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, რომელიც დღევანდელი მოცემულობით 2020 წლის 21 აპრილამდე გაგრძელდება. შეგახსენებთ, რომ 30 იანვარს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუს გლობალური საფრთხე უწოდა. 11 მარტს კი საერთაშორისო პანდემია გამოაცხადა. ახლა კი ვნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი. ბავშვები და კორონავირუსი. ინფიცირების პირველი დადასტურებული შემთხვევა და უსაფრთხოების ნორმები მოზარდებისთვის. იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი, ექიმი პედიატრი ივანე ჩხაიძე რეკომენდაციებით. როგორ ახერხებს გერმანია კორონავირუსის გავრცელების მაღალი მაჩვენებლის ფონზე სიკვდილიანობის შემცირებას. ჩართვა გერმანიის კლინიკიდან. COVID-19 და მისი მთავარი სამიზნე რესპირატორული სისტემა. რა საფრთხეს უქმნის ჩვენს ფილტვებს კორონავირუსი? დეტალებით პულმონოლოგი კახა ვაჭარაძე ჩვენს ეთერში. გარდა ამისა, წითელ ზონად გამოცხადებული მარნეულისა და ბოლნისის ტერიტორიები, სადაც ახალი კორონავირუსის შიდა გადაცემის ფაქტი დადასტურდა. ჩართვა პირველი საუნივერსიტეტო კლინიკიდან. რა მდგომარეობაა თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში, რამდენი ადამიანი მკურნალობს და რამდენად მაღალია მიმართვიანობა, ინფექციონისტი მაია ზალდასტანიშვილი შემოგვიერთება ეთერში. როგორია სურათი საქართველოში დღეს კორონავირუსით ინფიცირებული პირველი პაციენტის გამოვლენიდან ზუსტად ერთი თვის თავზე. დეტალებით დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე პაატა იმნაძე ჩაგვერთვება. მანამდე კი თვალი გადავავლოთ სტატისტიკას. მსოფლიოში დღეს კორონავირუსის 597,458 დადასტურებული შემთხვევაა. წინა კვირასთან შედარებით რიცხვი ფაქტობრივად გაორმაგებულია. მსოფლიოს მოსახლეობის მეოთხედს კორონავირუსის გამო სხვადასხვა სიმკაცრის კარანტინში უწევს ცხოვრება. მსოფლიოს 70 ქვეყანაზე მეტში კი 3 მილიარდ ადამიანზე მეც თხოვენ, რომ სახლში დარჩეს. ცნობილია ისიც, რომ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში კორონავირუსის ტესტი ჯერჯერობით ხელმისაწვდომი არ არის. შესაბამისად, ამ ქვეყნებში შეუძლებელია იმის დადგენა, ფიქსირდება თუ არა კორონავირუსის შემთხვევა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვმუშაობთ იმისთვის, რომ თქვენ სახლში დარჩეთ და უსაფრთხოდ იყოთ, ვცდილობთ მაქსიმალურად უზრუნველყოთ თქვენი ინფორმირებულობა, მსოფლიოსა და საქართველოში მიმდინარე სიახლეებით, მაინც არსებობენ ადამიანები, რომლებიც სახლში დარჩენის აუცილებლობას ჯერ კიდევ ვერ აღიქვამენ სერიოზულად. მაგალითად, სოციალურ ქსელში რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ფოტოსურათი, რომელზეც ლისის ტბის მიმდებარედ გაჩერებული უამრავი ავტომობილი იყო ასახული. როგორც ჩანს, ადამიანების ნაწილი ფიქრობს, რომ კამპანია დარჩი სახლში მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ სამსახურში არ ვივლით. აქ ადამიანები ერთმანეთს არ უნდა ვატყუებდეთ, რადგან ყველანი ერთ მხარეს ვდგავართ. მეორე მხარეს კი დგას ვირუსი, რომელსაც ძალიანაც არ უნდა ჩვენი სახლში დარჩენა, რადგან ამ გზით მას განადგურება ემუქრება. მინდა აღვნიშნო, რომ იტალია, რომელმაც პირველ ეტაპზე სერიოზულად არის აღიქვა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მოწოდება, სწორედ სახლში დარჩენასთან დაკავშირებით სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდა, როგორც კორონავირუსის გავრცელების, ისე სიკვდილიანობის უკიდურესად მაღალი მაჩვენებლით. ამიტომ სახლში დარჩენა გადამწყვეტი მნიშვნელობისაა და ამ მარტივი ინსტრუქციის დაცვით თვითონ ჩვენთაგან შეუძლია ფასდაუდებელი დახმარება გაუწიოს ექიმებს, რომლებიც უწყვეტად 24 საათის განმავლობაში მუშაობენ ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ახლა კი შეგვიძლია ვნახოთ ზუსტად ერთი კვირის თავზე, როგორ შეიცვალა კორონავირუსის სტატისტიკა მსოფლიოში. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კორონავირუსით დაინფიცირებულთა რიცხვით ყველა ქვეყანას გაუსწრო, მათ შორის კორონავირუსის სამშობლოს ჩინეთს. ამერიკას 104,256 დაინფიცირებული ადამიანი ჰყავს. შეერთებულ შტატებში კორონავირუსით ყოველდღიურად საშუალოდ 10,000 ადამიანი ინფიცირდება. როგორც შტატების მოსახლეობა ამბობს, სახელმწიფომ რეაგირება დააგვიანა, ახლა კი კორონავირუსის გაკონტროლება უკვე შეუძლებელია. გარდაიცვალა 1000-ზე მეტი ადამიანი, სრულად გამოჯანმრთელდა 2525. ბოლო მონაცემებით 100,000 ადამიანზე მეტი დღესაც ებრძვის კორონავირუსს, მათგან 2,000-ზე მეტი ადამიანის მდგომარეობა კრიტიკულია. კორონავირუსის ყველაზე მეტი შემთხვევით მეორე ადგილს იტალია იკავებს, 86,498 შემთხვევაა დაფიქსირებული. ქვეყნიდან სიმღერასა და ცეკვასთან ერთად ისმის სინანულის ხმაც, სინანული იმის, რომ ვირუსი დროულად ვერ აღიქვეს სერიოზულად და არ დარჩნენ სახლში. იტალიაში 9,000-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა, გამოჯანმრთელდა 10,000-ზე მეტი. 66,000-ზე მეტი კი დღესაც ინფიცირებულია და ვირუსს ებრძვის.
მესამე ადგილს ჩინეთი იკავებს. ქვეყანაში 2019 წლის დეკემბრიდან დღემდე ვირუსის 81394 დადასტურებული შემთხვევა დაფიქსირდა, თუმცა საბედნიეროდ ჩინეთში დღეს მხოლოდ 3295 ადამიანი რჩება კორონავირუსით დაინფიცირებული. ქვეყანაში 74,000-ზე მეტი გამოჯამრთელდა და დღეისთვის ქვეყანას ევროპის ქვეყნების უმეტესობაზე ნაკლები დაინფიცირებული ჰყავს. მდგომარეობა ყოველდღიურად უკეთესობისკენ მიდის და ახლა შემთხვევების რიცხვი მცირდება. შემდეგ უკვე მოდის ესპანეთი და გერმანია. ესპანეთში კორონავირუსის 65,000-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული, გერმანიაში კი 50,000-ზე მეტი. აღსანიშნავია განსხვავება გარდაცვლილთა რიცხვს შორის. მაშინ, როდესაც ესპანეთში კორონავირუსით 5,000-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა, გერმანიაში გარდაცვლილთა რიცხვი 351-ს უდრის. გერმანული მედიცინა ყოველთვის მოწინავე იყო მსოფლიოში, გერმანელები ევროპის სხვა ქვეყნებთან შედარებით დაბალ ლეტალობას სწორედ მედიცინას უმატვრიან. მედიცინის გარდა მსოფლიოს ქვეყნები უამრავი სხვადასხვა გზით ცდილობენ კორონავირუსს ებრძოლონ და მის გავრცელებას ხელი შეუშალონ. ჩვენმა ჟურნალისტმა ანანო გუდუშაურმა შეაგროვა ფაქტები, თუ რა ხერხებით ებრძვის სხვადასხვა ქვეყანა კორონავირუსს და როგორ ცდილობენ ისინი ხელი შეუშალონ მის გავრცელებას. მაგალითად, დიდ ბრიტანეთში იგრძელება 2-ზე მეტი ადამიანის შეკრება, ეს აკრძალვა ეხება ყველას, გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც ერთად ცხოვრობენ. ავსტრალიაში აკრძალვები დაწესდა შეკრებებზე. კონტინენტზე, რომელმაც ხანგრძლივი ხანძრები დაამარცხა, იგრძელება 5 ადამიანზე მეტის ყოფნა ქორწილში, ხოლო 10 ადამიანზე მეტის ყოფნა დაკრძალვაზე. ისრაელში თუ ადამიანს სავარჯიშოდ გარეთ გასვლა სურს, ეს სახლთან ახლოს 100 მეტრში უნდა მოახერხოს. საფრანგეთში სახლიდან გასვლისთვის აუცილებელია ნებართვის ფორმა. ნებართვის ფორმის გარეშე გასვლის შემთხვევაში კი პოლიცია ადამიანებს აჯარიმებს. ჩეხეთში აიგზალა სიგარეტის მოწევა, რადგან ამ დროს მოქალაქეებს პირბადის სახიდან მოხსნა უწევთ. ასევე ყველა მაღაზია ვალდებულია შესასვლელში სანიტარული ხელთათმანები უფასოდ დაარიგოს. თურქეთში კი ადამიანების შეკრებას ძალიან უცნაური მეთოდით ებრძვიან, ქვეყანაში პარკებიდან და ქუჩებიდან სკამების დემონტაჟი მიმდინარეობს. ერთ თვეზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. საბედნიეროდ არ გვაქვს ლეტალური შემთხვევა და საქართველო აღმოჩნდა სახელმწიფო, რომელმაც კორონავირუსთან ბრძოლა დასაწყისშივე პირველი შემთხვევის გამოვლენისთანავე დაიწყო. შედეგი კი სახეზე გვაქვს. მაშინ, როცა ევროპის სხვა ქვეყნებს დღეში ასობით ან ათასობით დაინფიცირებული ყავთ, ჩვენთან ერთი თვის თავზე კორონავირუსის 83 დადასტურებული შემთხვევა დაფიქსირდა. ზუსტად ერთი კვირის წინ ჩვენ ვთქვით, რომ ამდენ ცუდ ამბავში გვქონდა ერთი კარგი ამბავი, ახლა ასეთი 14 გვაქვს. საქართველოში კორონავირუსით დაინფიცირებული 14 პაციენტი სრულად გამოჯამრთელდა. უკვე მეხუთე დღეა წითელ ზონადაა გამოცხადებული მარნეულისა და ბოლნისის ტერიტორიები. სპეციალური შეზღუდვები მოქმედებს მოქალაქეების გადაადგილების მიმართულებით. ადგილზე 24 საათიან რეჟიმში მუშაობს საპატრულო პოლიცია, მობილიზებულები არიან თავდაცვის სამინისტროს სამხედრო მოსამსახურეები. ინტენსიურად მიმდინარეობს სადეზინფექციო სამუშაოები მარნეულის ტერიტორიაზე. გრძელდება მოსახლეობის სამედიცინო შემოწმება, საეჭვო სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში მოქალაქეები საველე ჰოსპიტალში გადაჰყავთ, სადაც მათ COVID-19-ზე ტესტირება უტარდებათ. მუნიციპალიტეტები წითელ ზონად მას შემდეგ გამოცხადა, რაც ტერიტორიაზე ახალი კორონავირუსის შიდა გადაცემის ფაქტი დადასტურდა. და თემაზე სასაუბროთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის გენერალური დირექტორი პროფესორი ლევან რატიანი გვერდება. ბოლნისა და მარნეულში კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების უმრავლესობა სწორედ თბილისის საუნივერსიტეტო კლინიკაში გადის მკურნალობას. დილამშვიდობის მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, ბატონო ლევან. მოგესალმებით, მივესალმებით საქართველოს. ამ ეტაპზე კორონავირუსით ინფიცირებული რამდენიმე პაციენტი მკურნალობს თქვენს კლინიკაში და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ბატონო ლევან? ამ ეტაპზე ჩვენ კლინიკაში ჯამში არის 63 პაციენტი, მათ შორის არის 14 დადასტურებული შემთხვევა, 2 პაციენტი, მათ შორის არის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში, დანარჩენი იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, რომლის მართვა ხორციელდება თერაპევტებისა და ინფექციონისტების ზედამხედველობით. დიდი მადლობა. ბატონო ლევან, გუშინ დადასტურდა კორონავირუსით ორსულის ინფიცირების პირველი შემთხვევაც. რამდენადაც ვიცით, ქალს კორონავირუსის სწრაფი ტესტის მეშვეობით დაუდასტურდა და ის ბოლნისიდან სწორედ საუნივერსიტეტო კლინიკაში გადმოიყვანეს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია და როგორ მიმდინარეობს? დაავადება ზოგადად ორსულებში, ესეც გვაინტერესებს.
მოგეხსენებათ, რომ პირველი შემთხვევა დადასტურდა ჩვენ ქვეყანაში ქალბატონი 2 წლის, რომელიც არის 22 კვირის. ამ ეტაპზე მისი მდგომარეობა სტაბილური, ასევე სტაბილურია ნაყოფის მდგომარეობა, ჯერჯერობით ჩატარებული კლინიკურ-ლაბორატორიული კვლევებით, პათოლოგია არ ვლინდება ქალბატონთან. რაც შეეხება, მე მინდა ყოველას უთხრა, რომ რადგანაც ეს არის ჩვენთვის პირველი და ასევე არის სამყაროსთვის იშვიათი შემთხვევები, როდესაც 2 წული არის დაინფიცირებული, პაციენტი იმყოფება ინფექციონისტებისა და მეანგინეკოლოგების ქვეშ. მართალია, მას კლინიკური გამოვლინება ამ ეტაპზე არც ერთი ნიშანი არ აქვს. ერთადერთი ნიშანი იყო რამოდენიმე დღის უკან ცხელება, რომელიც ჩვენთან ამ ეტაპზე არ დასტურდება, რომ არ გამოგჩეს არც ერთი კლინიკური ნიშანი და არ მოხდეს სწრაფი დამძიმება, ამიტომაც რჩება ქალბატონი მეანგინეკოლოგიურ სამსახურში და მეთვალყურეობა ხორციელდება მიანებისა და ინფექციონისტების მიერ. რაც შეეხება 24 საათიანი მონიტორინგი მიმდინარეობს ნაყოფის და ჩატარებული კვლევების შედეგად ამ ეტაპზე ნაყოფის პათოლოგიური ცვლილება არ ვლინდება. მშვენიერია, ჯანმრთელობას უსურვებთ. ბატონო ლევან, დადასტურდა საქართველოში ბავშვის ინფიცირების პირველი შემთხვევაც, 2 წლის ბავშვს დაუდგინდა კორონავირუსი. როგორ მიმდინარეობს დაავადება მცირეწლოვან პაციენტებში, რომ გითხრათ? მოგეხსენებათ, რომ მე არ ვარ პედიატრი, ამიტომ ამ საკითხზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, ვინაიდან ასევე ბავშვი ჩემ კლინიკაში არ იმყოფება, მე ვარ მოზრდილი რეანიმატოლოგი და სამწუხაროდ ამ კითხვაზე პასუხს ვერ გაგცემთ. ოკეი. ბატონ ლევან, დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ჩართვისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. რა თქმა უნდა, ახლოს ცოტა ხნით შევისვენოთ რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ, რა თქმა უნდა, აქტუალური თემით ისევ დაგიბრუნდებით. დავბრუნდით თქვენ უყურებთ დილის შოუს და ანატომიის ერთობლივ სპეციალურ გადაცემას. ჩვენი ჟურნალისტი ანანო ღუდუშაური ესაუბრა სამ ახალგაზრდას, რომლებიც მარნეულში მკაცრი კარანტინის პირობებში აგრძელებენ ცხოვრებას. მოდით ახლა ერთად ვნახოთ, რას ყვებიან ისინი მარნეულელ ქალზე, რომელსაც კორონავირუსი დაუდასტურდა და რა მდგომარეობაა დღეს ზოგადად მარნეულში. როგორც იცით, მარნეული მკაცრ საკარანტინო რეჟიმზე მას შემდეგ გადავიდა, რაც მარნეულში კორონავირუსით ქალი დაინფიცირდა. ალბათ ეს ამ ქალს ეგონა, რომ ჩვეულებრივი გრიპია, გაივლის და არ მოგმართა ეს პრობლემა, პრობლემა კი არა. ასედაც იფიქრა, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან მსგავსი სიმპტომები აქვს, როგორც გავიგეთ და როგორც ვიცით. როგორც მე ვიცი, ალბათ საკმაოდ ინფორმირებული არ იყავი. არ იყო. ალბათ ინფორმაცია არ ქონდა, რომ კორონავირუსის სიმპტომების შესახებ და ასე გონია, რომ მარტო ნორმალური ვირუსი აქვს. თავამბობენ, რომ ქალი თავდაპირველად არ იცოდა, რომ მას კორონავირუსი აქვს. ასევე ამბობენ, რომ მას შეეშინდა და დამალა ეს. ან სამარცხვინო სიტუაცია, ფიქრობდა, რომ რაღაც სამარცხვინო სიტუაცია არის. ჩვენ ვართ სახლში, სრულიად თვითიზოლირებული ვართ სხვებისგან და არც სტუმრად მისვლა-მოსვლა და ასე შემდეგ აკრძალულია, არ შეიძლება. როგორც იცით, მარნეული მკაცრ საკარანტინო რეჟიმზე მას შემდეგ გადავიდა, რაც მარნეულში კორონავირუსით ქალი დაინფიცირდა და მისი ინფიცირების წყაროს დადგენა ვერ მოხერხდა. ახლა მარნეულში კარანტინი ახლაც გრძელდება. მედიკოსები მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობას აკვირდებიან. ასევე კორონავირუსის შემოწმებისათვის მიზნებრივი ჯგუფები სტადიან და მარნეულის შესასვლელთან შემოწმებებიც გრძელდება. და ქუჩებში კვლავ ცოტა ადამიანი დადის. ყველანაირი გზები დაკეტილია, მარნეულის შესასვლელი და გასასვლელი. მარტო სოფლებში შეგვიძლია რომ ერთმანეთთან კონტაქტი მქონდეთ. ხალხს მოქალაქეს ცოტა გაუკვირდა თავდაპირველად, მაგრამ მერე ყველა გაიგო, რომ უნდა გაიგოს, რომ ეს არის ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ეს არის ჩვენი თავდაცვისთვის და არ უნდა დავყარვათ წესები. ყველას განსხვავებული რეაქცია ჰქონდა. ზოგს გავხართ, იმიტომ რომ ხალხი ქუჩაში სიარულს შეწყვეტდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ჯანმრთელობა საფრთხეს ქვეშ არ იქნებოდა. და კორონავირუსის გავრცელებას ცოტა მაინც შევამცირებდით. მაგრამ ზოგს ერწყინა, იმიტომ რომ მე სამუშაო მაქვსო, სახლში ვერ დავრჩებიო. ასევე
ისეთ ხალხი იყო, რომელიც გაბრაზდა მეზე, მე არ მდიარა კორონავირუსო, რადა каранტინის ქვეშ იყო. ყველა კარგად იცის, როგორ უნდა მოიქცეს ყველანაირი ინფორმაცია, ანუ მთავრობის მხრიდან, ადგილობრივი მთავრობის მხრიდან ეწოდება ხალხს. ანუ გვაქვს წესები, რომელიც არის მარნეულში შემოსვლა და გამოსვლა აკრძალული არის. ასევე გადაადგილება გარდა საკვები პროდუქტებისა, მედიკამენტებისა და სამედიცინო მომსახურეების მისაღებად. ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობაც არის აკრძალული. დაეხურო ყოველი ობიექტი გარდა საკვები პროდუქტებისა, მედიკამენტებისა და კრიტიკული სხვა ობიექტებისა. ასევე აკრძალული არის ღონისძიებების ჩატარება, როგორც არის ქორწილი, ასევე სამძიმარე ბანკეტი და შემდეგ. და რა თქმა უნდა, ამის დარღვევის შემთხვევაში აჯარიმებენ. ანუ მთავარი წესები ის არის, რომ უნდა დარჩეთ სახლში, არ უნდა გამოხვიდეთ, ანუ ან შეეცადეთ, რომ თუ გამოდიხართ, ანუ საჭირო თქვენთვის ნივთების ან წამლების ყიდვისთვის დაიცავით სისუფთავე და ასე შემდეგ. სახლში დარჩება არის უპირველესი და ანუ არ შეიძლება რა თქმა უნდა ქუჩაში უაზრო სიარული. ორი ადამიანის შორის მინიმუმ უნდა იყოს 2 მეტრი მანძილი და ანუ სტუმრად მისვლა-მოსვლა არ შეიძლება რა თქმა უნდა. სოციალურ ქსელში ძალიან ვკითხულობ სულ კომენტარებს, რომელიც არის მაგალითად წერია მარნეულის მოქალაქეები არიან ბინძური ხალხი, ასევე მე-19 საუკუნეში დარჩენილი იდიოტები არიან, რა ვიცი, დებილური ბურბო არიან. სულ ვკითხულობ ამას. ინტერნეტში ანუ ძალიან ნეგატიური პოსტები და ნეგატიური ანუ კომენტარები ხედავ სხვა მოქალაქეებიდან, ანუ ეთნიკურ უმცირესობების წარმომადგენლებთან. ვატარებ ძალიან რთულ დღეებს და დავეხმარეთ ერთმანეთს. იმის გასარკვევად რა ხდება ინფექციურ საავადმყოფოში დღეს, როგორი სურათია, რამდენი ადამიანი მკურნალობს და რამდენად მაღალია მიმართვიანობა ინფექციონისტი, მაია ზალდასტანიშვილი გვერდება ეთერში. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო მაია. ქალბატონო მაია. მოგესალმებით. ამ დროს რამდენი პაციენტი მკურნალობს ინფექციურ საავადმყოფოში კორონავირუსი დადასტურებული დიაგნოზით და როგორია მათი ზოგადი მდგომარეობა, თუ შეიძლება რომ ამ კითხვაზე გაგცეთ პასუხი. დადასტურებული დიაგნოზით დღეს მკურნალობს 33 პაციენტი ინფექციურ კლინიკაში. მაგრამ მათი უმეტესობის ზოგადი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. გამოვყოფთ 4 პაციენტს, რომელთა მდგომარეობა მძიმეა და აქედან განსაკუთრებით მძიმე არის 1 პაციენტის მდგომარეობა, დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა სტაბილურია ამჟამად. 4 მძიმიდან ერთ-ერთის მდგომარეობა გაუმჯობესებულიც არის, ვიტყოდი რამდენადმე. რა არის ის ძირითადი გამოხატული სიმპტომები, რომლითაც პაციენტები ინფექციურ საავადმყოფოში შემოდიან? კამერა ჩართეთ, ხმა თუ გესმით? ხმა კარგად ისმის. კიდევ ერთხელ გავმეორდები, სიმპტომი როგორც ასეთი გამოხატული ამ დაავადებას არ გააჩნია. ჩვეულებრივი გრიპოზული სიმპტომი. ეს შესაძლოა იყოს სიცხე, თავის ტკივილი, ხველა, ყელის სიმშრალე, ყელის ტკივილი და სუნთქვის დაძნელება მძიმე შემთხვევაში. მაგრამ მარტო ამ სიმპტომით შეშინდება მოსახლეობა და ეს არ ნიშნავს სიმპტომების მიხედვით, რომ მას აუცილებლად აქვს კორონავირუსი. თუ მას ის არ იყოს შემხებლობაში კორონავირუსით ინფიცირებულთან და დამოუკიდებლად სახლში ყოფნის პერიოდში განუვითარდა მსგავსი მოვლენები, შეეშინდება და ჩავარდება პანიკაში. აი ეს მინდა ვთხოვო მოსახლეობას. გასაგებია, დიდი მადლობა. ქალბატონო მაია, რა ეტაპზე ითვლება კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტი სრულად გამოჯანმრთელებულად და რა ეტაპიდან აღარაა მისგან ვირუსის გავრცელების საფრთხე? თუ შეიძლება ამაზეც რომ გვიპასუხოთ. იქნება უარყოფითი PCR ტესტი მიღებული. ისმის ხმა, ორჯერ იქნება მიღებული PCR ტესტი უარყოფითი. ანუ მოგეხსენებათ, რომ კეთდება 2-3 კვირის შემდეგ ეს ტესტი, 3 კვირიდან ასევე 2 დღის შემდეგ კიდევ კვლავ კეთდება ეს ტესტი და ამის შემდეგ პაციენტი ითვლება გამოჯანმრთელებული. კი ბატონო, და რამდენი დრო ჭირდება პაციენტს გამოჯანმრთელებლად?
რეკომენდაცია რომ 2 კვირა იმყოფებოდეს каранტინში. კი ბატონო და რამდენი დრო ჭირდება პაციენტს გამოსაჯამრთელებლად თუ ვირუსმა გაფართოებული ფორმა არ მიიღო? 3 კვირა საშუალოდ. ნუ ეხლა ეს დამოკიდებული არის პაციენტის მდგომარეობაზე, ვირემიაზე, ალბათ რა რაოდენობით ვირუსით არის ინფიცირებული და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. რაც შეეხება სწრაფ ტესტირებას, დღეში დაახლოებით რამდენ ადამიანს უტარდება ეს ტესტი და რაში მდგომარეობს ამ მეთოდის უპირატესობა? ჩვენთან სწრაფი ტესტირება ჯერჯერობით არ არის მოსული ჩვენ კლინიკაში. არ ხდება სწრაფი ტესტირება. თუ იქნება სწრაფი ტესტირება, იქნება ძალიან მისაღები და ბევრად დაადვილდება ჩვენი მუშაობა, მაგრამ კიდევ დავმეორდები, რომ სწრაფი ტესტი უნდა იყოს აუცილებლად სანდო, უნდა იყოს აუცილებლად ვარგისიანი და თუ მას 30% აქვს სანდოობა, ასეთი სწრაფი ტესტი ჩვენ არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება სწრაფი ტესტი, რომელიც მოგცემს ყოველ შემთხვევაში 90%-ში სანდო პასუხს. კალდონომაია, აუცილებლად უნდა კითხოთ თვითმკურნალობაზეც, რომელსაც სხვადასხვა გაფრთხილებს. რა შეიძლება მოხდეს? პაციენტს ვაძლევთ ხელში დოკუმენტს, რომ მას ამ დროს ინფიცირებულია კორონავირუსით, ის უკვე აღარ თვითიზოლაციაზეა, აღარ უფრთხილდება გარემოს და სწორედ ის შეიძლება გახდეს გავრცელების მიზეზი. ამიტომ კარგი სწრაფი ტესტი გჭირდება ჩვენ, რომელსაც მაღალი ექნება ალბათობა, რომ დადასტურდება სწორი დიაგნოზი. კალდონომაია, გესმით ხო ჩვენი? თავიდან უნდა დაგისვათ შეკითხვა. მოკლედ, აუცილებლად უნდა კითხოთ თვითმკურნალობაზეც, რომელსაც სხვადასხვა გაფრთხილების მიუხედავად სამწუხაროდ მაინც მიმართავს მოსახლეობის ნაწილი და რამდენად დასაშვებია თვითმკურნალობა და მათ შორის კორონავირუსის სამკურნალო მედიკამენტის ექიმის დანიშნულების გარეშე პროფილაქტიკის მიზნით მიღება. რა შედეგამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამან? ერთი თვითმკურნალობა საერთოდ დასაშვები მე არ ვიცახი როცა მარტივი გაციება არის ანუ რამოდენიმეჯერადი დიარეები ამ შემთხვევაში შესაძლოა პაციენტმა მიმართოს თვითმკურნალობას, მაგრამ არა ამ შემთხვევაში. არა იმ დროს, როცა ქვეყანაში ასეთი საგანგაშო ვითარებაა გამოცხადებული და ექიმებსაც გვიჭირს იმის თქმა, ისინი ინფიცირებულები არიან თუ არა კორონავირუსით. ჯობია, რა თქმა უნდა, მიმართოს სამედიცინო დაწესებულებას. მაგრამ კიდევ ვიტყვი, თუ მოხდა დიდი რაოდენობით ვირუსის გავრცელება, ანუ თუ დაიწყო პანდემია, ამ შემთხვევაში სწრაფი ტესტი კი არა, არანაირი ტესტი აღარ იქნება საჭირო და მიეცემა რეკომენდაცია, რომ თუ არ არის მძიმე პაციენტი, დარჩეს სახლში და რაღაც გარკვეული დარიჯებები, იმიტომ რომ ყველა დაავადებულ პაციენტს შემდეგ უკვე ვეღარ იტევს ვერც ერთი კლინიკა. სადამ მივსულ ვართ აქამდე. ამიტომ დავაკეთოთ რეკომენდაცია, რასაც უწევს ჯანმო, ეს არის თვითიზოლაცია და каранტინში ყოფნა. მესმის რომ ძალიან ძნელია, ძალიან შემაწუხებელია, მაგრამ ის რაც შეიძლება მოყვეს ამის არ დაცვას, ის ბევრად უფრო ძნელი იქნება და არასასიამოვნო დამიჯერეთ. და შევაჯამოთ რა შემთხვევაში უნდა მიმართონ ინფექციურ საავადმყოფოს და რა არის ის მთავარი სიმპტომები, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ, რადგან როგორც ცნობილია, ალკოჰოლ შემთხვევაში ვირუსის შესაძლოა ორგანიზმში პრაქტიკულად უსიმპტომოდაც კი მიმდინარეობდეს. დიაგნოზზე დავდივართ ჯერჯერობით გამოკითხვით. ეპიდემიოლოგიური ანამნეზით, ქონდა თუ არა მას კავშირი უცხოელთან, იყო თუ არა უცხოელთან, რომელიც დაავადებულია, ან ინფიცირებულ პიროვნებასთან, ან ქონდა თუ არა მოგზაურობის ისტორია. მაგრამ ეხლა ეს გამოკითხვის არეალი მოგეხსენებათ გავრცელდა ცოტა დაავადება იმაზე მეტად, ვიდრე ველოდით, უფრო ფართოვდება. ჩვენ უშავთ კითხვას, რას აკეთებდა, სად დადიოდა, სად მუშაობს, რას საქმიანობს, აქვს თუ არა ბევრ ადამიანებთან შეხება, აქვს თუ არა ფულთან შეხება, ესეც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, სად იძენს პროდუქტს და ასე შემდეგ და თუ აი ამ კითხვარებს აკმაყოფილებს პაციენტი და არის დადებითი პასუხი, ამ შემთხვევაში ხდება მათი ჰოსპიტალიზაცია და უკვე უტარდება ტესტი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაიამ. დიდი მადლობა.
მაშინ როცა მთელი მსოფლიო კორონავირუსის წინააღმდეგ იბრძვის, ექსპერტების ყურადღებას გერმანიაში არსებული მდგომარეობა იპყრობს. რა ხდება გერმანიაში? როგორ ახერხებს ქვეყანა იმას, რომ კორონავირუსის გავრცელების მაღალი მაჩვენებლის მიუხედავად გარდაცვლილი ადამიანების რიცხვი ასეთი დაბალია. რა მეთოდებით კურნალობენ კლინიკებში? მსგავსი სათაურებით მსოფლიოს წამყვან გამოცემებში ყოველდღურად უამრავი სტატია იბეჭდება. ეს თემა ცხადია ჩვენთვისაც საინტერესოა, მით უმეტეს რომ ახალ რეალობაში აღმოჩენის შემდეგ თითოეული ჩვენგანი ყოველდღურად უსმენს, კითხულობს, ეძებს, პარალელებს, ავლებს და აჯამებს ყველანაირ ინფორმაციას კორონავირუსის შესახებ, რომელიც მთელი მსოფლიოს დღის წესრიგი შეცვალა. იმის შესახებ სასაუბროთ თუ რა სურათია დღეს გერმანიაში და რა მეთოდებით უმკლავდებიან კორონავირუსს, გერმანელი ექიმები პირდაპირ ეთერში თერაპევტი თორნიკე თავრიშვილი შემოგვიერთდება, რომელიც გერმანიაში კერძოდ იდა რობერშტაინის კლინიკაში მუშაობს და მოგესალმებით თორნიკე. გამარჯობა. გესმით ჩვენი ხმა? თორნიკე პატარა ტექნიკური ხარვეზია, სულ ცოტა ხანში გასწორდება. თორნიკე ახლა ხომ არ გესმით ჩვენი? არა? კარგი, სანამ აღდგება კავშირი, მანამდე მინდა მოგაწოდოთ ერთი ინფორმაცია, რომელსაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია გვთავაზობს და გვირჩევს. მოკლედ, თავი უნდა შეიკავოთ სხვა ადამიანებთან ხელის ჩამორთმევისგან, ჩახუტებისგან თუ კოცნისგან, თუ ერთად არ ცხოვრობთ, არიეროთ რესტორნებში, ბარებში, სხვა თავშეყრის ადგილებში, დაიჭირეთ 1 მეტრიანი დისტანცია, ბავშვებმა თავი შეიკავონ ბებიებთან და ბაბუებთან ურთიერთობისგან, ბავშვებმა თავი უნდა შეიკავონ, ანუ ვიმეორებ, მოკლედ, ბებიებთან და ბაბუებთან ურთიერთობისგან, თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ, მოახდინეთ თქვენი და თქვენი ოჯახის იზოლირება. სახლიდან გასვლისას ჩაიცვით გრძელმკლავიანი ტანსაცმელი, შეიკარით თმა, არ გამოიყენოთ სამკაულები, მაკიაჟი ან კრემი. თუ გაქვთ პირბადე, აიფარეთ სახეზე, სანამ დატოვებთ სახლს, შეეცადეთ არ გამოიყენოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, თუ გარეთ ცხოველთან ერთად გადიხართ, შეეცადეთ არ მისცეთ ნება შეეხოს ზედაპირებს. ზედაპირებზე შეხებისას თითებზე გადაახვიეთ ერთჯერადი ხელსახოცი, რომელსაც მაშინვე გადააგდებთ. თუ ნუ დაახველებთ და დააცემინებთ ჰაერში ან ხელის გულზე, აიფარეთ იდაყვი, შეეცადეთ არ გამოიყენოთ ნაღდი ფული, თუ გამოიყენებთ ხელები სადეზინფექციო სითხით დაიმუშავეთ აუცილებლად, დაიბანეთ ხელი ნებისმიერი საგნის ზედაპირზე შეხების შემდეგ, ან გამოიყენეთ ხელის სადეზინფექციო საშუალება. არ შეეხოთ სახეს, სანამ არ დაიბანთ ხელს. დაიცავით დისტანცია სახლში შესვლისას კი, სახლში დაბრუნებისას შეეცადეთ არაფერს შეეხოთ, გაიხადეთ ფეხსაცმელი, თუ გარეთ შინაურ ცხოველთან ერთად იყავით, გაუწმინდეთ თათების სადეზინფექციო ხსნარით, გაიხადეთ საგარეო ტანსაცმელი და გარეცხეთ. შემოსასვლელში ყუთში ჩაალაგეთ. ჩანთა, საფულე, გასაღები მიიღეთ ჩხაპი, ან თუ არ არის შესაძლებელი, კარგად დაიბანეთ სხეულის ყველა ხილული ნაწილი, სახე, ხელები, მაჯა, კისერი. აუცილებლად გაწმინდეთ ტელეფონი და სათვალე საპნიანი წყლით ან ალკოჰოლის შემცველი სითხით. გარეთ ნაყიდი ნივთები შენახვამდე გაასუფთავეთ სპეციალური ხსნარით. ფრთხილად მოიხსენით ხელთათმანები, გადააგდეთ და ამის შემდეგ კიდევ ერთხელ დაიბანეთ ხელები. ეს რჩევები ნამდვილად გასათვალისწინებელია, ახლა კი კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა გველოდება. ამჯერად ვისაუბრებთ თემაზე, როგორ მიმდინარეობს კორონავირუსი ბავშვებსა და მოზარდებში და ჩვენ გვიერთდება ექიმი პედიატრი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი ბატონი ივანე ჩხაიძე. მოგესალმებით ბატონო ივანე, თუ გესმით ჩვენი ხმა? მესმის, კარგად მესმის. დილამშვიდობით, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და ჩვენს გადაცემაში მონაწილეობთ. პირველ რიგში გვაინტერესებს კორონავირუსით ბავშვების დაინფიცირების სტატისტიკა როგორია, იმიტომ რომ საწყის ეტაპზე ვრცელდებოდა ინფორმაცია, თითქოს ბავშვები არ არიან რისკ ჯგუფში, ასე ვთქვათ. დიახ, სტატისტიკა ყოველდღიურად მეტი და მეტი კვლევა ქვეყნდება. ის მონაცემები, რომლებიც დღეს გვაქვს, ძირითადად მსოფლიოს 3 ქვეყნიდან მოდის, ეს არის ჩინეთი, ეს არის იტალია და ამერიკის შეერთებული შტატები. აქ არის მოგეხსენებათ ყველაზე დიდი რიცხვი ინფიცირებულებისა და შესაბამისად ბავშვების მონაცემები გაცილებით უფრო მრავალრიცხოვან კვლევებს ეხება. ის რაც შეიძლება ხაზგასმით ითქვას, დღევანდელი, ბოლო დღეების მონაცემებითაც კი ბავშვებში ეს დაავადება მიმდინარეობს ძალიან იშვიათად. მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც შესწავლილი იყო ამ 3 ქვეყანაში, მაქსიმალური გავრცელების მაჩვენებელი ეს არის 2% ბავშვებში, 1.5-2%, ასე რომ ის მოსაზრება, რომელიც თავიდან იყო გამოთქმული, დღესაც რჩება
იმ კვლევებზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ ბავშვებში კორონავირუსი მიმდინარეობს ძალიან იშვიათად. ასევე მეორე თავისებურებაც აქვს, მიმდინარეობს უფრო მსუბუქად, გართულებით კრიტიკულად მიმდინარე შემთხვევების პროცენტი არ აღემატება 2-3%-ს და დღემდე დადასტურებულად ითვლება გარდაცვალების მხოლოდ ერთი შემთხვევა. ბატონო ივანე, დადასტურდა საქართველოში ბავშვის ინფიცირების პირველი შემთხვევაც, 2 წლის ბავშვს დაუდგინდა კორონავირუსი. როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე? რამდენად ჩემთვის ცნობილია, არაერთი, არამედ 5-ია ესეთი ბავშვი, სადაც კორონავირუსი დადასტურებულია. ყველა მათგანის მდგომარეობა ჩვენ კოლეგებთან გვაქვს ძალიან მჭიდრო კავშირი, არის მსუბუქი და საშუალო სიმძიმის, არც ერთ შემთხვევაში არ განვითარებულა მძიმე გართულება. შესაბამისად, ვთვლით, რომ ის მონაცემები, რომელიც საქართველოში დღეისათვის არსებობს აი ამ ბავშვებთან დაკავშირებით, ზუსტად იმეორებს იმ სტატისტიკას, იმ მონაცემებს, რაც სხვა ქვეყნებში ჩატარებული კვლევების შედეგად შეიძლება იყოს მიღებული. ბატონო ივანე, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ემთხვევა თუ არა მოზარდებსა და დასრულებში ვირუსის სიმპტომები, რა შეიძლება იყოს ის პირველი ნიშნები, რითიც ვიეჭვებთ, რომ ბავშვს შეიძლება კორონავირუსი ჰქონდეს, აი, უბრალოდ განსხვავება გაინტერესებს. განსხვავება პირველ რიგში ეხება მიმდინარეობის ზოგადად სიმძიმეს, რომლის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი არის ტემპერატურა. ბავშვებში ტემპერატურით მიმდინარე შემთხვევები კვლევებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს არის ჩატარებული, არ აღემატება 40%-ს, მაშინ როდესაც მოზრდილებში ეს მაჩვენებელი 85-87%-ია. ანუ ბავშვებში ტემპერატურა, მაღალი ტემპერატურა განსაკუთრებით დამახასიათებელი არ არის. ძირითადად ბავშვებში მიმდინარეობს გაციების კლინიკური სიმპტომატიკით, ეს არის შეიძლება იყოს ცხვირიდან გამონადენი ხველა, ძალიან დამახასიათებელი, ძალიან ტიპიური. ბავშვების გარკვეულ ნაწილში აღინიშნება ყელის ტკივილი, ძალიან მცირე შემთხვევაში შეიძლება იყოს ნაწლავთა მოქმედების გახშირება, ღებინება, მაგრამ ზოგადად თუ ვისაუბრებთ, შეიძლება თუ არა დაავადების ნიშნებზე დაყრდნობით ეჭვი მივიტანოთ, რომ გვაქვს კორონავირუსი, ამაზე პასუხია კატეგორიულად არა. არ არსებობს არც ერთი ნიშანი ბავშვებში, რომლებიც მიუთითებდეს, რომ ეს არის კორონავირუსი. ძალიან გავს გაციებას, შედარებით ნაკლებად ასევე, მაგრამ რიგ შემთხვევებში გრიპს, იმიტომ რომ გრიპი მძიმეა და ბავშვებში, როგორც აღნიშნეთ, მძიმე მიმდინარეობის შემთხვევები ნაკლები, ასე რომ ნიშანი კლინიკური, რომელიც ყველა კვლევაში აღინიშნება რამდენიმე წამყვანი, ეს არის ტემპერატურა, მაგრამ არა 39-ზე მეტი, უმრავლეს შემთხვევაში ეს ტემპერატურა 38-9-მდეა, მშრალი ხველა და ყელის ტკივილი. ეს სამი ნიშანია, რომელიც უმრავლეს კვლევაში არის აღნიშნული როგორც ბავშვებისთვის დამახასიათებელი. ბატონო ივანე, რას უკავშირდება ზოგადად ის ფაქტი, რომ მოზარდებში ვირუსის მიმდინარეობა ნაკლები აგრესიულობით არის გამოხატული და ინფიცირება მათ როგორც წესი გაცილებით იოლად გადააქვთ? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა, ეს კითხვა უკვე მე რამდენი კვირაა მუსირებს სამედიცინო ლიტერატურაში. ძალიან ბევრი თეორიაა მოწოდებული, ყველაზე მარტივი და ყველაზე კარგი ახსნა, რომელიც ვთვლი, რომ ალბათ შეიძლება იყოს მიღებული, გახლავთ ის, რომ კორონავირუს ბავშვის და მოზრდილის უჯრედში შესაღწევად ჭირდება გარკვეული მიმღები, გარკვეული ფერმენტი, რომელმაც მას ასე ვთქვათ, კარი უნდა გაუღოს, რომ უჯრედში შევიდეს. ესეთი ძალიან კარგი ახსნა ჰქონდა ერთ-ერთ ჩვენ კოლეგას. წარმოვიდგინეთ, რომ თქვენ სახლში, თქვენ სახლს აქვს რამდენიმე კარი და კორონავირუსი არის ყაჩაღი და უნდა შემოიჭრას თქვენ სახლში. მოზრდილებისათვის აი ამ კარების რაოდენობა შეიძლება იყოს 10, საიდანაც შეიძლება ვირუსი, ანუ ყაჩაღი შემოვიდეს თქვენ სახლში, ბავშვში ამ კარების რაოდენობა არის 2-3. ანუ წყარო იმისი და მზაობა იმისი, რომ უჯრედში შეაღწიოს კორონავირუსმა ბავშვებში არის გაცილებით ნაკლები. ეს სპეციფიური რეცეპტორია, რომელმაც კარი უნდა გაუღოს კორონავირუსს, რაც ბავშვებში არის ცოტა. კიდევ მეორე, რომელიც ასევე თეორია შეიძლება ახლოს იყოს რეალობასთან, გახლავთ ის, რომ კორონავირუსი ბავშვებისთვის სულებითაც არ გახლავთ უცნობი ვირუსი. ოღონდ ძველი ტიპის კორონავირუსი, ძველი, ახლა ჩვენ ამ კორონავირუსს ვეძახით ახალ კორონავირუსს. აი კორონავირუსი, სხვა რესპირაციული ვირუსული ინფექციები, იქნება ეს გრიპი, ეს იქნება ადენოვირუსი, რესპირაციულ სინციტივით და ამავდროულად ბავშვებში არის ძალიან ბევრი. და არის მოსაზრება, შეიძლება ბავშვებს უკვე აქვთ გარკვეული იმუნიტეტი ამ ვირუსის მიმართაც და ამიტომ მათში ეს დაავადება იშვიათად მიმდინარეობს და კიდევ ერთი, რომელიც გუშინ წინ გამოქვეყნდა, ძალიან საინტერესო, ბავშვებში კორონავირუსსა და იქ უკვე არსებულ ვირუსებს შორის გარკვეული ბრძოლა მიმდინარეობს, ანუ ის
ადგილი, სადაც კორონავირუსმა უნდა თავისი ზრეგავლენა მოახდინოს, სხვა ვირუსების მიერ უკვე დაკავებულია და ამიტომ უჭირს კორონავირუს ბავშვის ორგანიზმში შეღწევა. გარდა ამის არსებობს იმუნიტეტთან დაკავშირებული მოსაზრებები, თეორიები ბევრია. მეტნაკლებად ალბათ ვფიქრობთ, რომ ყველა მათგანი შეიძლება რაღაც გავლენას ახდენდეს. საბოლოოდ ძალიან ცოტა დრო არის გასული, რაც ჩვენ ამ ვირუსს სწავლობ და მით უმეტეს ბავშვებთან დაკავშირებით შესწავლა მცირე მასალაზე ხდება და შესაბამისად საბოლოო დასკვნა ან მიზეზი თუ რატომ არის ბავშვებში იშვიათი არ არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველა ამ თეორიას აქვს თავისი არსებობის აზრი და ვფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს სწორედ გათვალისწინებული დღეისათვის, როდესაც ვამბობთ, რომ იშვიათია ბავშვებში. ბატონო ივანე, აი დაახურული კარის თემები რომ გავაგრძელოთ. არსებობს რაიმე პროფილაქტიკური ზომები უსაფრთხოების ზოგადი ნორმების დაცვის გარდა, რომელიც ბავშვებს იმუნიტეტს გაუძლელებს და ვირუსის თავიდან არიდების ალბათობას გაზრდის. საერთოდ ეს იმუნიტეტის თემა და მედიკამენტის ძიება, რომ დამინიშნეთ რაიმე მედიკამენტი, რომელიც იმუნიტეტს ამიწევს და ჩემ ბავშვს დაეხმარება ინფექციების წინააღმდეგ საბრძოლველად, ახალი არ არის და ყოველთვის ერთ და იგივეს პასუხობთ, მით უმეტეს კორონავირუსთან დაკავშირებით არ არსებობს არც ერთი პრეპარატი, რომელმაც შეიძლება იმუნიტეტი ბავშვის ორგანიზმის იმდენად აამაღლოს, რომ მან ვირუსს, მათ შორის კორონავირუსს გაუწიოს წინააღმდეგ. ეს არის ილუზია და ძალიან ცუდი იქნება თუ რომელიმე ექიმი ან თუნდაც მშობელი გადაწყვეტს, რომ ესეთი ჯადოსნური წამალი არსებობს და ალევინებს ბავშვს და მას კორონავირუსი არ დაემართება. არა, ჩვენ გაცილებით უფრო მეტ ყურადღებას უთმობთ იმ ზოგად ღონისძიებებს, რასაც ჩვენ ვეძახით პირველ რიგში ცხოვრების ჯანსაღი წესი და ძალიან მნიშვნელოვანია კვება, აი სრულფასოვანი კვება ითვლება იმუნიტეტის ამაღლების ყველაზე კარგ შესაძლებლობად. სრულფასოვანი კვებას პედიატრებში თავისი პირამიდა, ჩვენ ამას ესე ვეძახით კვების პირამიდა, რომელიც გამომდინარეობს იქიდან რა უნდა მიიღოთ უფრო მეტი. ეს არის ხილი, ეს არის ბოსტნეული, ეს არის გზის პროდუქტები, შედარებით ნაკლებად წითელი ხორცი, შედარებით ნაკლებად კვირეული, ყველაფერი ამას შეუძლია იმუნიტეტის ამაღლება. და ხაზგასმით მინდა აღვნიშნო კიდევ ერთი ფაქტორი, იმუნიზაცია. ბავშვებში აცრები ითვლება ერთ-ერთ დამცავ ფენომენად. კორონავირუსთან დაკავშირებითაც კი არსებობს მოსაზრება, რომ შეიძლება რომელიმე აცრა, რომელიც ბავშვებში კარგად მოგეხსენება, ძალიან ბევრი კეთდება, პირდაპირ მოქმედებდეს მისი უშუალო მიზეზის საწინააღმდეგოდ, მაგრამ ამავე დროს ხონდეს არაპირდაპირი დაცვითი მოქმედება კორონავირუსთან დაკავშირებითაც. ეს თეორიაც არსებობს და ესეც იმავე მოსაზრებიდან გამომდინარეობს, რითი შეიძლება დავეხმაროთ ბავშვს. თუ თქვენ იმუნიზაციას კარგად აკეთებთ, დროულად აკეთებთ და იმუნიზაციის კალენდარს იცავთ, ჩათვალეთო თქვენი ბავშვი მაქსიმალურად მზად იქნება ყველა სხვა ვირუსის და მათ შორის კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად. ძალიან საინტერესო, დიდი მადლობა, მართლაც არაჩვეულებრივი ინფორმაცია იყო ჩემთვის უბრალოდ. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, ბატონო ივანეს დიდი მადლობა. ჩვენს ეთერში ექიმი პედიატრი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი ივანე ჩხაიძე გვერდებოდა. დიდი მადლობა იმ ინფორმაციის მოწოდებისთვის, რომელიც ჩვენმა სტუმარმა პირდაპირ ეთერში მოგვაწოდა. ახლა კი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე ბატონი პაატა იმნაძე გვერდება. ბატონი პაატა სულ ცოტა ხანში ჩაგვერთვება, თუმცა მანამდე კიდევ ერთხელ შეგვიძლია შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, ის რეკომენდაციები, რომელიც მშობლებისთვის იყო. მთავარი აქცენტი ალბათ ერთ-ერთი იმაზე უნდა გავაკეთოთ, რომ მშობლები ხშირ შემთხვევაში თვითნებურად იღებენ გადაწყვეტილებას, რომ რომელიმე პრეპარატი მათ ბავშვს იმუნიტეტს აუმაღლებს. ამ შემთხვევაში ჩვენი სტუმრის თქმით, რა თქმა უნდა, ეს არის დაუშვებელი. არანაირი კონკრეტული პრეპარატი არ არსებობს იმისთვის, რომ ბავშვს მივცეთ და შემდეგ უკვე მას იმუნიტეტი ჰქონდეს რომელიმე ვირუსის მიმართ. რა თქმა უნდა, ჩვენი ბავშვების დაცვა შეგვიძლია. ახლა ჩაგვერთო ბატონი პაატა იმნაძე, მოგესალმებით ბატონო პაატა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ შემოუერთდით ჩვენს გადაცემას, თქვენი გადატვირთული რეჟიმის მიუხედავად, როგორია სურათი საქართველოში დღეს კორონავირუსით ინფიცირებული პირველი პაციენტის გამოვლენიდან ზუსტად ერთი თვის თავზე? ერთი თვის თავზე მოხერხდა ის, რომ ქვეყანაში შიდა გადაცემა დღემდე არ იყო პრაქტიკულად. ეს არის, ასე ვთქვათ, ის რაც იყო ჩვენი ამოცანა ამ პირველ ეტაპზე. ბატონო, კადრი რო გაასწოროთ თუ შეიძლება. კი ბატონო, ვეცდები. კამერა გამოსატრიალებით, ბატონო პაატა, გვერდულად ჩანს. ტელეფონის კამერა თუ შეიძლება რომ მოაბრუნოთ, იმიტომ რომ ამობრუნებულია.
თუმცა თქვენი ხმა ძალიან კარგად გვესმის. აი კი ბატონო. კი, ახლა გისმენთ. კი ბატონო. ნუ რაშია საქმე, ესე იგი დღეს ეს იყო ჩვენთვის თავარი, რომ აი რაღაც ერთი თვე შეგვეკავებინა ვირუსი. მე მგონი ეს მოახერხეთ, რა თქმა უნდა, ახლა რაც უფრო დრო გავა, მით უფრო მოიმატებს შიდა გადაცემა და იმპორტირებული შემთხვევები უფრო კონტროლირებადია ახლა და ადვილია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საქართველოს ვერ დატოვებს თავის მოქალაქეებს საზღვარგარეთ და ქვეყანაში ისევ შემოდიან ჩვენი თანამოქალაქეები, ძირითადად ეს ხდება თქვა ევროპიდან მათი გამოყვანა თვითმფრინავებით და სახმელეთო საზღვრიდანაც შემოდიან ჩვენი მოქალაქეები. მაგრამ ეს უკვე ძალიან კონტროლირებადი პროცესია, მოგეხსენებათ ყველა კანტინში მიდის, ასე რომ მათ შორის შემთხვევების აღმოჩენა რა თქმა უნდა იქნება და მოიმატებს ისიც, მაგრამ ნუ ყველაფერს აქვს თავის საზღვარი, რაღაც ეტაპზე უკვე ჩვენ დაგვეწყება შიდა გადაცემა. ამიტომაც ის რაც უკვე გაკეთდა ეს ყველაფერი იყო სწორედ ამ შიდა გადაცემის პრევენციისათვის, აი ეს ღონისძიებები დაწყებული ვთქვათ რჩევებიდან და ყველაზე მთავარი რჩევა და ერთადერთი რჩევა და ეხლა ყველაფერი ჩვენ მოსახლეობაზე უკვე დამოკიდებული. თუ არ უნდათ მივიღოთ იტალია, დარჩით სახლში. აი ეს არის დღეს, მეტი აღარაფერი. დღეს ჩვენ თუ არ ვიქნებით ყველანი სახლში, თუ დღეს მარტო ის ადამიანები არ გამოვლენ გარეთ, ვისაც უნდა იმუშაონ და არის რომ ქვეყანა ვერ გაჩერდება, ხო? რაღაც სამსახურება უნდა იმუშაონ. დანარჩენ მე მგონი პრობლემა ტექნიკური, თუმცა რა თქმა უნდა, რამდენიმე წუთში ჩვენ კვლავ შევძლებთ ბატონ პაატასთან დაკავშირებას. მთავარი რჩევა რჩება იგივე, დარჩით სახლში. და რაც თავარი ის სამუშაო რაც შეასრულა დღესდღეობით ბატონ პაატა და სხვა ჩვენი ექიმები, რომლებიც ეს სამუშაო შეასრულეს დღეს, მართლაც საამაყო ჩვენი ქვეყნისთვის და მე პირადად როგორც ექიმი დიდ მადლობას ვუხდი მათ ამ შრომისთვის, რომელიც გაწევით. კი, ნამდვილად ესე მე მგონი კავშირი შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი. გავაგრძელებ. ანუ დღეს არის მთავარი რა, რომ ყველამ უნდა გაითვალისწინოს. საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ, ყველა ადამიანმა ქვეყანაში დღეს უკვე იმ ეტაპზე შევდივართ, თუმცა თუ ჩვენ არ დავრჩებით სახლში, ისე ინფექცია არ გაჩერდება. ჩვენი ახლა ამოცანა იქნება, რაც შეიძლება მატება იქნება, ნაკლები იყოს ეს მატება ყოველდღიურად, რომ ეს არ მოხდეს ზვავისებურად, რომ ეს არ მოხდეს ისე რომ ჩვენ კლინიკები გადაიკვირთოს იმისათვის, რომ ადამიანების დახმარება სამედიცინო სამსახურებმა შეძლონ, ეს ყველაფერი გაკეთდება ერთ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავრჩებით სახლში. Ja, ბატონო პაატა, რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანი მესიჯია, თუმცა ჩვენ ახლა ვატყობთ, რომ ხშირად ადამიანებს შეიძლება არ ესმოდეთ და ამიტომ არის ჩვენი მოწოდება ძალიან მნიშვნელოვანი ყოველდღიური და მე ერთი კითხვა უბრალოდ იმის მიხედვით, რა ეტაპზე დღეს საქართველოა კორონავირუსთან მიმართებაში, გავრცელების ამ ტიპის გათვალისწინებით, შეგვიძლია ვივარაუდოთ დაახლოებით რა დროისთვის უნდა ველოდოთ ჩვენს ქვეყანაში დაავადების გავრცელების აი ამ პიკს, რომელსაც ველოდებით ყველანი. ჩვენ უნდა ვიწყებთ მარჩიელობას. არ არის ეს ასე ვთქვათ, ხო პროგნოზები ყველანაირი გაკეთებულია, ყველა რომელ გვირაბზე რა იქნება, როგორ იქნება. ჩვენ დღეს ჩვენ ყველამ ერთადერთი რაღაცა უნდა გავაკეთოთ, დავრჩეთ სახლში. დანარჩენს დავითვლით რა ყველაფერი იქნება, მაგრამ მოსახლეობამ ერთი იცოდეს, თუ უნდა რომ ეს ჩვენ ქვეყანაში გადავიტანოთ ეს ყველაფერი შედარებით უმტკივნეულოდ, რომ ეს ყველაფერი მოხდეს დავრჩეთ სახლში. მეტი არაფერი არ არის საჭირო თქვენგან. ბატონო პაატა, ალბათ შესაძლებელია პარალელის გავლება რა ეტაპზე ახლა საქართველოს სხვა ქვეყნებთან მიმართებაში, ამაზე რო ვისაუბროთ. ნუ ახლა უყურებთ ხო რა ხდება სხვა ქვეყნებში, რა ხდება თქვათ იგივე ევროპის განვითარებულ ქვეყნებში რა ხდება შეერთებულ შტატებში ხო არ გვინდა რომ ეს მოხდეს ჩვენ ქვეყანაში დავრჩეთ სახლში
ბატონო, გუშინ დადასტურდა კორონავირუსით ორსულის ინფიცირების პირველი შემთხვევა. ბუნებრივია, რომ ორსულები განსაკუთრებულად შფოთავენ თავიანთი მდგომარეობის გამო. რა სიტყვით მათ საყურადღებოდ, თუ არის ცნობილი, როგორ მიმდინარეობს დაავადება ორსულებში? მე კლინიცისტი არა ვარ და ამიტომ ეს კითხვები უკეთესია ხოლმე ჩემ კლინიცისტ კოლეგებს დაუსვათ ხოლმე, მაგრამ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ლიტერატურული მონაცემები, რაც იყო ახლა ერთ ორსულზე, ეს ქალბატონი ძალიან კარგად არის, ნორმალურად არის, არაფერი სასიფათო მას პრაქტიკულად არ აქვს. ასევე ლიტერატურიდანაც ვიცით, რომ თქვათ იგივე ჩინეთის გამოცდილებით ახლა ორსულებს ძალიან არ ერჩოდა ეს ვირუსი. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში ჩვენ სანერვიულო შეიძლება ნაკლები ვქონდეს. სანერვიულო იქნება ის, რომ თუ გავრცელდა ვირუსი ფართოდ, ამას ხელი არ უნდა შეუწყოთ და დავრჩეთ სახლში. კი ბატონო პაატა, მოგესალმებით. მიუხედავად პირადად თქვენი და თქვენი კოლეგების კატეგორიული გაფრთხილებისა, მაინც ფიქსირდება თვითმკურნალობის, უფრო ზუსტად კი პროფილაქტიკის მიზნით კორონავირუსის სამკურნალო გარკვეული მედიკამენტების თვითნებურად მიღების შემთხვევები. რამდენად სახიფათოა მსგავსი ქმედება და რა შეიძლება გამოიწვიოს ამ სავარაუდოდ ძლიერი მედიკამენტების დანიშნულების გარეშე მიღებამ, ამაზეც რო ვისაუბროთ თუ შეიძლება. ეს ადამიანები ძალიან დიდი რისკის ქვეშ აყენებენ თავიანთ ჯანმრთელობას. გარდა იმისა, რომ ეს უგდებს მათ იმუნიტეტს ელემენტარულად, იმიტომ რომ ეს პრეპარატი არის გამოყენებული, უფრო გასაგები რო იყოს ადამიანებისათვის, როცა ორგანიზმი ვერ ასე ვთქვათ, საზღვრავს კორონას წინააღმდეგ და ცოტა ზედმეტად რო იწყებს ბრძოლას, აი მაშინ არის ჩართული ეს პრეპარატი, რომ ასე ვთქვათ, იმუნური სისტემა ცოტა დამუხრუჭოს, არ მოხდეს თქვათ, რაღაც გარკვეული ნივთიერებები გამოთავისუფლდება ხოლმე ამ დროს დიდი რაოდენობით, რომლებიც და ფილტვის ქსოვილს თვითონ უკვე ადამიანის ორგანიზმის იმუნური სისტემა აზიანებს თავისივე ფილტვის ქსოვილს და ეს პრეპარატი აგდებს ამ იმუნიტეტს. ამიტომ ამ პრეპარატის გამოყენება, როცა არ არის ეს გადამეტებული იმუნური პასუხი, ისედაც აგდებს ნორმალურ იმუნიტეტს და აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები გაცილებით მაღალი რისკის ქვეშ იქნებიან კორონავირუსით დაავადების. კი ბატონო. ნორმალად აუცილებლად უნდა კითხოთ სწრაფ ტესტებზეც, რომლებიც საქართველოში შემოვიდა და რომელსაც ევროპაში იგივე გერმანიაში წარმატებით იყენებენ და არის ვარაუდი, რომ სწორედ ამ მასობრივ ტესტირებას უკავშირდება გერმანიაში ვირუსის გავრცელების მაღალი მაჩვენებლის ფონზე სიკვდილიანობის მცირე რიცხვი. ეს სწორედ ის ტესტია, რომელსაც გერმანიაში იყენებენ და პირადად თქვენ თუ უკავშირებთ გერმანიაში ლეტალობის დაბალ მაჩვენებელს მასობრივად ხელმისაწვდომ ტესტირებას. ტესტირების სტრატეგია სულ სხვა არის და კორეის სულ სხვა არის. კორეის მაგალითი უფრო გასათვალისწინებელია ვიდრე გერმანიის, იმიტომ რომ გერმანიის მაგალითი გამოგვადგება კი ცოტა ხანში გამოგვადგება ჩვენ როცა ფართოდ იქნება გავრცელება ვირუსის. იმიტომ რომ ეს ტესტები იჭერენ უკვე ავადმყოფს მე-7 დღეს, მე-5, მე-6, მე-7 დღეს. ძირითადად მაინც ერთი კვირის მანძილზე. ანუ თქვენ რო უკვე ავათახათ, აი ეს ტესტი ამას გამოავლეს მე-7 დღეს. დღეს ჩვენ ყოველგვარი სწრაფი ტესტის გარეშე სწრაფად ვადგენთ და რამდენიმე საათში განსხვავებით ბევრი სხვა განვითარებული მდიდარი ქვეყნისაგან, რომელსაც რამდენიმე დღე ჭირდება ამას. და ვადგენთ, ასე ვთქვათ, ოქროს სტანდარტით ვადგენთ სწრაფად. ადამიანი არის თუ არა ინფიცირებული. ამიტომ აი ამას როდესაც ვიღაცები სასპეკულაციოდ იყენებენ, ხო, არ არის რა ესე. ეს ქვეყანა ამას ახერხებს. ჯერჯერობით ახერხებს. კიდევა პროფესიონალის რჩევები. იქნება ათასობით ავადმყოფი რო იქნება, აი სწრაფი ტესტი მერე იქნება. კარგი, იმიტომ რომ მოხერხდეს, ასე ვთქვათ და დაავადებულის დაჭერა რომ მოხდება. ამიტომ დღეს დავანებოთ რა თავის სწრაფი ტესტი, არასწრაფი ტესტი, PCR-ი, ყველა ის გახდა ახლა საქართველოში ექსპერტი გახდა და დაეხმარონ რა იმ ქვეყნებს სადაც ძალიან გვიჭირთ რა, ჯერ ესე არ გვიჭირს რა ჩვენ. ჩვენი ახლა ერთადერთი დახმარება არის დარჩით სახლში. დარჩით სახლში. აი ეს არის ჩვენი დახმარება დღეს. და კიდევ ერთი შეკითხვა ბატონო პაატას, ამ საუბარს დავასრულებთ. კვირის უმთავრესი საკითხი მარნეული შემთხვევა იყო, როცა კორონავირუსით დაინფიცირებულმა პაციენტმა უსაფრთხოების ნორმები არ დაიცვა და დაინფიცირების საფრთხის წინაშე ასობით ადამიანი დააყენა. ამის გათვალისწინებით, იმის მიუხედავად, რომ ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული, ხომ არ ფიქრობთ, რომ უსაფრთხოების ნორმების კიდევ უფრო გამკაცრება დადგება დღის წესრიგში? ვიცი, რომ ამ შეკითხვას ხშირად გისვამენ, მაგრამ გვაინტერესებს.
რა თქმა უნდა, მარნეულში გაკეთდა ის, რაც უნდა გაკეთებულიყო ძალიან სწრაფად, ოპერატიულად და გამოცხადდა საკარანტინო ზონად არა მარტო მარნეული, არამედ ბოლნისის რაიონიც, ორი რაიონი არის საქართველოში, ორი მუნიციპალიტეტი გამოცხადებული საკარანტინო ზონად და თუ ჩვენ ვერ გავიგებთ იმას, თუ ჩვენ ვერ შევიგნებთ იმას, რომ დავრჩეთ სახლში, მთელი საქართველო გამოცხადდება საკარანტინო ზონად. არსებობს ისეთი პაციენტი, რომლის დაინფიცირების ისტორიაც არ ვიცით. ასეთი პაციენტი ახალ პაციენტებს შორის მიმდინარეობს ახლა კვლევა, მოგახსენებათ ახლა უცბად ამის დადგენა შეუძლებელია ხოლმე. ამიტომ არსებობს ასეთი თქვათ შემთხვევა, მოგახსენებათ იგივე მარნეული ქალბატონის შემთხვევაში კვლევას რამდენიმე დღე დაჭირდა იმისაც, რომ დადგენილიყო თქვათ ის თუ რა გზით შეიძლებოდა ქალბატონი ვინ იქნებოდა მისი ინფიცირების წყარო. ამჟამადაც არის კვლევაში ასეთი პაციენტი, რომლის ასე ვთქვათ, მიმდინარეობს ძალიან ღრმა და ინტენსიური კვლევა, რომ დადგინდეს თქვათ მისი ინფიცირების წყარო, მაგრამ ეს ვერ გაგრძელდება მუდმივად ქვეყანაში. ეს შეუძლებელია, საქართველოს არ არის თუ არა, საქართველოს დედამიწაზეა. ის რა დედამიწაზე ხდება, საქართველოშიც იქნება. ამიტომ ჩვენი ამოცანა ახლა არის დავრჩეთ სახლში, თუ გვინდა რომ ჩვენ ქვეყანაში ყველაფერი წავიდეს შედარებით უმტკივნეულოდ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ყაატა, იმედი გვაქვს რომ ყველა გაითვალისწინებს თქვენს რჩევას, იმიტომ რომ ერთადერთი იარაღი ხოლმე ეგ დაგვჭირ რომ დავრჩეთ სახლში, ჩვენ კი თქვენთვის ვიმუშავებთ და ის ადამიანები, ვინც მუშაობენ აქამდე იმისთვის, რომ მოკლედ სახელმწიფო ნორმალურად იმუშაოს, თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ახლა კი დრო დგება რომ ნელ-ნელა დაგემშვიდობოთ, მაგრამ მანამდე მაყურებელს შევაჯამოთ განვლილი 1 საათი. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია მიიღო მაყურებელმა სწორედ ჩვენი გადაცემიდან. მთავარი რეკომენდაცია რჩება ისევ ის დარჩით სახლში. გემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა ყველას და თითოეულ ადამიანს მოუწოდებ, რომ ჩვენი თვითშეგნება ქართულმა ერმა აჩვენა, რომ მაღალი თვითშეგნებით გამოვირჩევით და კიდევ ერთხელ თუ შეიძლება რომ მოუფრთხილდეთ თითოეულ ჩვენთაგანს და ჩვენს უფროს თაობას, რა თქმა უნდა, და შევეცადოთ რომ დავრჩეთ სახლში და ეს იყოს ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემს თანაწამყვანებს. გაწეული სამსახურისთვის, მადლობა პროდიუსერებს, იმ ადამიანებს, ვინც ამ გადაცემაზე მუშაობენ, იმ ადამიანებს, ვინც კამერების უკან დგანან, ოპერატორებს, ბიჭებო, დიდი მადლობა თქვენ. თქვენ კი ძვირფასო მაყურებლებო, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ და ყველას სახელით გთხოვთ დარჩეთ სახლში, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გადარჩენის საშუალება. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადოთ ჩვენს ქართველ ექიმებს, ექთნებს, მთელს სამედიცინო პერსონალს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ პროფესიონალიზმისთვის, თავს დაუზოგავი შრომისთვის. ჩვენ კი გემშვიდობებით ხვალამდე ზუსტად 11 საათსა და 20 წუთზე დაგიბრუნდებათ დილის შოუ. ძალიან დიდი მადლობა ყველას, დაიცავით ყველა რეკომენდაცია, ჯანმრთელობას გისურვებთ, ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ კი მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით.